ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების პოპულარიზაციას მიეძღვნა დღეს აიპ სპორტულ დაწესებულებათა გაერთიანების ღონისძიებები. ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ნორჩმა ტანმოვარჯიშეებმა თანატოლებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესაჩვენებელი გამოსვლით მიულოცეს. ასევე დღევანდელ დღეს მიეძღვნა ჭადრაკის მინი ტურნირი, ველორ ბოლა და ძალოსნების გარბენა. გამარჯვებულ მონაწილეებს დიპლომები და თასები გადაეცათ. ყველა ბავშვს მიულოცა ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. ჩვენს ქალაქში ჩავატარეთ რამოდენიმე ღონისძიება ძლეოსნობაში, ველოსპორტში, ჭადრაკში და ტანვარჯიში. ჩვენ ფაქტობრივად ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას ვაგრძელებთ და ვაკეთებთ ღონისძიებებს ჩვენს ქალაქში, რათა ბავშვებში იყოს ესეთი დიდი სურვილი და ინტერესი და პოპულარიზაციას უკეთებთ ასევე სხვადასხვა სპორტის სახეობებს. მიულოცა ყველა ბავშვთა დღეს. და რა ვიცი, ძალიან მომეწონა ეს მარათონი. და რა ვიცი, ვხსურებ ყველას წარმატებებს. მიულოცა ყველა ბავშვთა დღეს. ძალიან საინტერესო მარათონი იყო, რა თქმა უნდა. გავერთეთ, დავიღალეთ. და კარგი იქნება ეს, ესეთები ხშირად იქნება. ჩვენ წარმოვადგენთ ხატრული ტანვარჯიში და ეს გამოვიდა ძალიან ლამაზი და მრავალფეროვანი.